მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში სტუდენტური ბარათების აღებისა და ფასდაკლებებით სააგებლობის საშუალება ნებისმიერ სტუდენტს ექნება. პრეზიდენტმა სტუდენტთა ნაწილს აღნიშნული ბარათები ოზურგეთში უკვე გადასცა. მანონა მანჯგალაძის თქმით, პრეზიდენტის ინიციატივას ბევრი კომპანია გამოეხმაურა. სტუდენტური ბარათები სხვადასხვა სავაჭრო ქსელსა და სამედიცინო დაწესებულებაში გარკვეული ტიპის ფასდაკლებას გულისხმობს. ეს გახლავთ შესრულება იმ დაპირებისა, რომელიც პრეზიდენტმა გააჟღერა რამდენიმე ხნის წინ, პრაქტიკულად უარსდები რამდენიმე თვის წინ, განათლების სამინისტროსა და იუსტიციის სამინისტროების ერთობლივი მუშაობის შედეგად გახდება შესაძლებელი მომდევნო რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ სტუდენტებს მიეცეთ ეს ბარათები, რომელიც ათეულობით ათას სტუდენტს შეუმსუბუქებს ხარჯებს. საინტერესოა ის, რომ საკმაოდ ბევრმა კომპანიამ გამოთქვა სურვილი ჩართულიყო ამ პროცესში და სახელმწიფო უწყობებთან ერთად ძალიან ბევრი კერძო კომპანია არის წარმოდგენილი.